7 სექტემბერს გვექნება სავსე მთვარეობა და მთვარის დაბნელება, მეგობრებო, და უკვე 7 სექტემბრიდან შევალთ ეგრეთ წოდებულ დაბნელებების კორიდორში, იგივე დაბნელებების დერეფანში. და ეს პერიოდი იქნება 7 სექტემბრიდან 21 სექტემბრის ჩათვლით. საკმაოდ გასაფრთხილებელი პერიოდია. ბევრი ადამიანი უკვე წინასწარ გრძნობს, თუნდაც ჯანმრთელობის მხრივ, შინაგანი გრძნობების მხრივ, ზოგს უძველობა აქვს, ზოგს პირიქით ძილიანობა მუდმივად, ხო? ანუ ჩვენი ორგანიზმი წინასწარ რეაგირებს ხოლმე, სანამ იქნება დაბნელებები. ამიტომ უცნაური სიმპტომატიკა თუ გაქვთ ეხლა, ხო, განსაკუთრებით ეს ეხება, რა თქმა უნდა, თევზებს და ქალწულებს, ხო, იმიტომ რომ, ნუ, ძირითადად ამ ნიშნებზე ხდება ეხლა ეს ყოველივე. და ვისაც ამ ნიშნების გავლენა აქვს, არ გაგიკვირდეთ. ეს ყველაფერი არის ზუსტად იქიდან გამოწვეული, რომ ჩვენი პლანეტა ემზადება, რომ მოხდეს, ესე იგი, მზის და მთვარის დაბნელება სულ წელიწადში ორჯერ არის ხოლმე და მეორედ გვაქვს წელს. გვქონდა მარტის პერიოდში და წინასწარ გავცხელებდით, რომ მარტი ერთ-ერთი ყველაზე რთული თვე იქნება 2025 წლის თქო და ნუ ბევრს მართლაც მასე აუხდა.